Corona pandemis gamo izulebit shesvenebas mqopi ზესტაფონელი მსახიობები თეატრში დღეს პირველად შეიკრიბნენ. Პირველი სარეპეტიციო დღე გვაქ და ძალიან ემოციური, ამიტომ რომ პანდემიის გამო დიდხანს მოგვიწია გაჩერება. Და ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა რაც ახალი პროცესები დაიწყება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხელოვნების განვითარებისთვის. Ბრუნდით, ეხა დაგხვდეს ნებარ სამდგომარ განმოება და ცოტა ძნელია, რა თქმა უნდა, სამითე რო გაეთიშები შენ საყვარელ პროფესიას და საქმეს. Იმ შემდეგ ასეთ ფორს მაჟორში დაიწყო მუშაობა, ცოტა ძნელია, მაგრამ როცა გიყვარ შენი საქმე და როცა ამის გარდა ვერაფერს აკეთებ, უნდა გაუჭირო თავს და უნდა დავიწყოთ. Პირველი დღე და ახალი სპექტაკლი ახალგაზრდა რეჟისორმა გიორგი კამლაძემ სამანიშვილის დედინაცვალზე მუშაობა სამაგიდო რეპეტიციით დაიწყო. Ამბობს, რომ გუნდი მზადარის ნებისმიერ სივრცეში ითამაშოს და მაყურებელს ცნობილი პიესის ახალი საინტერესო ვერსია შესთავაზოს. Რეგულაციების დაცვით ჩვენ ვითამაშებთ სპექტაკლს ნებისმიერ სივრცეში. Ეს იქნება დახურული თუ ღია და ამის საშუალება გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან დიდი დარბაზია, ძალიან ბევრი ადამიანი, საკმაოდ ბევრი შეიძლება დაეტიოს რეგულაციების დაცვით და ამის გარდა გვაქვს წირ შესანიშნავი მოედანი, რომელიც ახლა ხანს გააკეთეს და თუ გვაქვს მოთხოვნილება და სურვილი ხალხსაც და მასაც დასაც რომ შედგეს კონტაქტი და თეატრი იყოს მაინც აქ და ჩატარდეს სპექტაკლი და რაღაც ზეიმი მოიწყოს, ამაში ხელს არაფერი არ შეგვიშლის და ვერაფერი ვერ შეგვიშლის. კი, შესაძლებელია ყველაფრისთვის ზუსტად და ყველანაირად შეგვილია ეს ისე გავაკეთოთ, რომ მთავარი თეატრის არსი რაც არის და დანიშნულება ეს მაინც შესრულდა. Თუ ყველაფერი ისე იქნება, როგორც რეჟისორი და მსახიობები იმედოვნებენ, მაშინ ახალ თეატრალურ სეზონს დასის სწორედ სამანიშვილის დედინაცვალით გახსნის. აღსანიშნავია, რომ თეატრში დასრულებულია მაკდონახის ობლებზე მუშაობაც, რომლის პრემიერაც ასევე სეზონის გახსნას დაემთხვევა.